Engurhes, energetikis gavitarebis fondsa da Enguri atrakcias shoris urtiertanamshomlobis memorandumi gaformda khelshekuleba Engurhesis taghovani kashklis turistuli potentsialis atvisebasa da mimdebare territoriaze arsebuli infrastrukturis gavitarebas ithvalisidebs. Urtiertanamshomlobis memorandums kheli Engurhesis direktorta sabjos tavmshdomarem Levan Meboniam, energetikis gavitarebis fondis direktorma Georgi Chekovanma da Enguri atrakcias direktorta sabjos tavmshdomarem Nikolos Antidze მოაზარეს. Ხელშეკრულების ფარგლებში მხარეები შეთანხმდნენ, რომ საკუთარი კომპეტენციის შესაბამისად პროექტის გახორციელებისათვის საჭირო ყველან სამართლებრივ, ფინანსურ, ტექნიკურ და მეთოდურ ღონისძიებას ერთობლივად დაგეგმავენ. Ხელშეკრულება ითვალისწინებს ენგურჰესის თაღოვანი კაშხლის ტერიტორიაზე ატრაქციების მოწყობას, ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას და სივრცეების სრულად ათვისებას, რაც საბოლოო ჯამში ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე არის, როგორც რეგიონისთვის, საერთოდ ქვეყნის მასშტაბით და ამ პროექტის სრულად განხორციელების შემდეგ, რომ ჩავთვალოთ, რომ ქვეყნის ტურისტული პოტენციალი კიდევ უფრო აბსოლუტურად სხვა განახებულ და მაღალ დონეზე გადადის. უახლოეს მომავალში გეყოლება დიდი რაოდენობის ვიზიტორი, რაც ბუნებრივია ხელშეუწყობს კუთხის განვითარებას, ადამიანების დასაქმებას და საერთოდ ჩვენი ქვეყნის ცნობადობის ამაღლებას მსოფლიო მასშტაბით. მნიშვნელოვანი დღეა იმ თვალსაზრისით, როგორც რამოდენიმე თვის წინ თქვით, რომ უკვე ტური გაიხსნა ენგურჰესზე, ტურისტული მარშრუტი გაიხსნა. Da, ასე ვთქვათ, ენგურჰესის იმ მსოფლიო დონის ატრაქციით ქცევისთვის ერთ-ერთი ნაბიჯი იყო. მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი ხელისუფლება, გუბერნია, სამხარეო ადმინისტრაცია გვერდში უდგას ამ პროექტს და იმედი მაქვს, რომ ძალიან ცოტა ხანში ნაბიჯ-ნაბიჯ, მაგრამ დავინახავთ კონკრეტულ შედეგებს. ინტერესი იმისა, რომ ძალიან ბევრი ვიზიტორი იქნება ენგურზე.